Gamodi, Gamodi. That's why. Gamodi, ja kapiram. Idioti. Ძალიან მნიშვნელოვანი ის, რომ ალენდელონი ჩამოვიდა და უფრო მეტად მნიშვნელოვანი ის, რომ პატა ბურჯულაძე მას ეს საჩუქარი გაგუკეთა ჩვენ აქეთ თავის დაბადების დღეზე მის ფანებს ასე ვთქვა და ზოგადად ოპერა ძალიან გვიხმარს ჩემი ძირითადად ოპერას უსმენ და აქედან გამომდინარე ეს იყო მართლაც ის საჩუქარი და მით უმეტეს რომ სტუდენტებისთვის 1000 სტუდენტისთვის ეს უფასო ბილეთები ნამდვილად კარგი ბილეთის გამო არა, ალენდელონის გამო. დაიროჯა. და ვფიქრობ, რომ ასეთ კონცერტი აღარ იქნება საქართველოში, ასეთ მაგე რაღაც და ამიტომ აუცილებლად ვწუხარ სამის ნახვა. და შვილებს რო გადავცი, შვილებს გადავისა. რას მოესარი? შვილებს და შვილიშვილებს რო იბლატავ. ანუ მნიშვნელოვანი მოვლენა. მარია, შენ როგორ მოხდა? პატა ბიჭო და სიმღერა და შენ ალენდელონ ჩამოს და Natural, dar nu te trebuie să-ți iau în credere, mă rog, și eu mă fac un alarm.